სიყვარულზე საუბარი ყოველთვის ძნელია. იმიტომ რომ სიყვარული ესეთი ხილია, რომელიც თვითონ უნდა ქონდეს გასინჯული, რომ მე მასზე ისაუბრო. სიყვარული ძალიან ფართე ცნება. ქრისტიანებმა ვიცით, რომ სიყვარული თავად ღმერთია და ძალიან ფართე და მრავალმხრივი გაგება აქვს, მაგრამ აი ამ სიყვარულებს შორის განსაკუთრებულია სიყვარული მამაკაცისა და ქალის სიყვარული. რომელიც თავის უმაღლეს რეალიზებას ქრისტიანულ ქორწინებაში პოვებს. როდესაც ჩვენ ჯვარს წერთ, იქ პავლე მოციქულის სიტყვებს ამოვიკითხავთ ხოლმე და იქ არის ეს საოცარი სიტყვები, რომელსაც მე ხა ესე განმარტებას ვაძლევ. წარმართულ სამყაროში ქადაგებს. პირველი საუკუნეა. წარმართულ სამყაროში ქადაგებს პავლე მოციქული და მას სურს, რომ წარმართებს აუხსნას თუ რას ნიშნავს ქრისტიანული ქორწინება. ის რაც მანამდე წარმართულმა სამყარომ არ იცოდა. და ეძებს ანალოგიებს და საოცარია. მიწაზე ანალოგიას ვერ პოულობს პავლე მოციქული. მიწაზე ანალოგიას ვერ პოულობს და იმისათვის რომ ახსნას ქრისტიანული ქორწინების არსი ანალოგიისათვის ზეცისაკენ მიუთითებს და ქმრისა და სოლის ურთიერთობის ანალოგად მოყავს ქრისტეს ურთიერთობა მის მიერ დაარსებულ წმინდა ეკლესიასთან. ანუ ჩვენთან, ჩვენ ეკლესია ვართ, ქრისტე ადამიანად მოსული ღმერთი. ანუ აქ ჩანს რომ ის პირდაპირ ზეციური ურთიერთობის, ანუ ღმერთისა და ადამიანის ურთიერთობის ანალოგია დედამიწას. სიყვარული ეს ის ყვავილია, რომელსაც წყალი ჭირდება. და ეს წყალი არის მადლი ღვთის. თორე ისე ყვავილი ხმება. სიყვარული არის ორი არსების გრძნობა, როცა მათ ერთმანეთი უყვართ არა რაღაც ნაწილ-ნაწილ. მარტო ხორციელად, მარტო ფსიქიურად, მარტო ან ფსიქოსომატურად, ან მარტო სულიერადაც არა. თლიანად. იმისათვის რომ მე ადამიანთან სულიერი ერთობა მქონია, ჯერ ჩემი სულიც უნდა ვიცოდე, რომ ჯერ მაქვს ეს სული და მე როგორია და რა სიტყობს და მე შენი სულიც დავინახო, როგორია და რა სიტყობს და როგორ ხდება ადამიანის მიერ საკუთარი სულის შემეცნება. მხოლოდ და მხოლოდ ღმერთის მადლით. თუ ადამიანი ღმერთისაკენ არ იყურება, თუ ადამიანს ცხოვრების საზრისი გარკვეული არ აქვს, როგორც მარადიული სიცოცხლე ცოცხალ ღმერთთან, ის საკუთარ სულს ვერ შეიმეცნებს. საერთოდ ქრისტიანი ესე ცხოვრობს, ცდილობს მიემსგავსოს მაცხოვარს, მასთან ერთად იყოს სულ და სამყაროს ქრისტეს თვალებით უყურებდეს. სიყვარული კი არა, როცა ორი ერთმანეთს უყურებს, არამედ როცა ორი მესამეს უყურებს, აქ მესამეში ღმერთი იგულისხმება. ეს საოცარი რამაა. ახალგაზრდები ძირითადად გრძნობით ქმნიან, ხო, ოჯახს. მაგრამ რატო იგრევა ამაში ნამდვილი ოჯახი? ან თუ არ იგრევა, რატომ აქვს ეს გაუსაზრისი ურთიერთობები? და საწავიდა ეს სიყვარული. ხანდახან სიძულვილამდე მიდიან ხოლმე. საწავიდა. არსადაც არ წასულა, იმიტომ რომ ის არც ყოფილა არასოდეს. ის იყო რაღაც მოწონება, ხასიათების თანხვედრა და მორჩა. საერთოდ ადამიანს, რომელსაც ჯვარს წერს, მას ქრისტე უნდა უნდოდეს. თუ ქრისტე არ უნდა, იმით ჯვრის წერას არ შეიძლება. საეკლესიო საიდუმლოები მაგია არ არის, რომელიც შენი ნებისგან დამოუკიდებლად მოქმედებს შენზე. მაგია ესეა, შენი ნებისგან დამოუკიდებლად მოქმედებს. მაგია არის ძალადობა ადამიანის ნებაზე. ღმერთი ესე არ, ღმერთი ხო ცოცხალია. ის რაღაც ენერგიები კი არ არის, ცოცხალია და თუ არ გინა ის ძალას არასოდეს არ დაგატას. უნდა ითქვას კიდევ ერთი რამ, სიყვარულს თავისი ნიშნები აქვს, რითაც ჩვენ შეიძლება გავიგოთ გვიყვარს თუ არ გვიყვარს. ადამიანი და რა თქმა უნდა ღმერთი. ეს არის ეს ნიშანი შეიძლება გამოითქვას ორი სიტყვით, უანგარობა და სრული თავგანწირვა. უანგარობა და სრული თავგანწირვა ეს რეალიზებულია, უკვე ეს არსებობს თავად იმით რომ არის ღმერთი, ისეთი როგორიც არის ღმერთი. პავლე მოციქული ესეთ რამეს ამბობს, რომ ქმარო არ გეკუთვნის შენი ხორცი, შენ არამედ ცოლს და ცოლო არ გეკუთვნის შენი ხორცი, შენ არამედ ქმარს. ამ ხორცში მარტო ანატომიური ხორცი არ იგულისხმება, მთელი ჩემი ცხოვრება იგულისხმება და პავლე მოციქული მეუბნება, რომ მთელი ჩემი ცხოვრება ეკუთვნის ცოლს და ცოლის მთელი ცხოვრება მე. ოღონ ეს არის პიროვნული არჩევანი, ისე არა რომ მე მოვითხოვა, აბა შენი ცხოვრება მე მეკუთვნოდეს, არა. მე უნდა მოვთხოვო საკუთარ თავს, რომ ეს გავაკეთო. თუ ცოლიც ამას გააკეთებს, ის მოსთხოვს საკუთარ თავს, რომ ეს გააკეთოს, ხო ხვდები როგორი ჰარმონია იქნება. ცხოვრება ერთმანეთისთვის. გესმით? აი ეს არის ძალიან ღრმა აზრი ცოლქმრული სიყვარულისა. როდესაც ეს დარღვეულია და ცოლქმრობა მხოლოდ ფიზიოლოგიურ ერთობამდეა დაყვანილი და არა იმ სრულ თავგანწირვამდე, ხო? იქ უკვე ანგარება ჩდება. ანუ ცოლი ქმარს და ქმარი ცოლს მომხმარებლურად უყურებს ყველა თვალსაზრისით. ხათაშორის ეს დაიწყო მას შემდეგ რაც ადამი დაეცა. ძალიან ნიშანდობლივია.
ადამი და ევა ერთი არსება. ევა შექმნილია ადამისგან, ხო? ეს ცნობილია. ანუ ერთი ხორცია. როცა ადამი პირველად დაინახავს ევას, ესე სიტყვებს ამბობს. აი ხორცი ჩემი ხორცთაგანი და ძვალი ძვალთაგანი. ანუ ჩემი ხორციაო ეს, ჩემი ნაწილია. ევა არის ჩემი ნაწილი და დიდი სიყვარულით უყვარს. როგორც კი ისინი ღმერთს დაცილდებიან, შეგნებულად უარსიტყვიან ღმერთთან ურთიერთობას, უცნაური რამ ხდება? ლეღვის ფოთლების შესამოსელს შეიკერავენ, ერთმანეთის შერცხვებად. რატო? იმიტომ რომ ერთმანეთს შეხედეს მომხმარებლურად. არა იმ წამსვე უკვე ერთმანეთსაგან თავი დაიცვეს. და აი ეს თვისება, რომელიც გენეტიკაშიც ვლინდება, ყველაფერში ვლინდება, უკვე თაობებს გადაეცემა. პრობლემაა საერთოდ ქრისტიანული მსახურების, იმიტომ რომ ადამიანები ინათლებიან ისე რომ არაცნობიერებენ ნათლობა რა არის, ეზიარებიან ისე რომ არაცნობიერებენ ზიარება რა არის, აღსარებაზე მოდიან რომ არაცნობიერება აღსარება რა არის და ასევე ჯვარცი წერენ ისე რომ არაცნობიერებენ ჯვრის წერა რა არის და ეს არის მადლის წყარო, რაც ჩამოვთვალე. და მადლის წყარო გვეძლება მხოლოდ ერთი მიზნი, რომ ვისწრაფოთ ქრისტესკენ, იგი იყო ჩვენი ცხოვრების საზრისი და მიზანი და დავემსგავსოთ მას. ეხლა ის დღე დაგვრჩენია რომ წავიდე და ვისწავლოთ სიყვარული.